მე ვარ გელა ფოცხიშვილი, ცეკვის აკადემიის დამფუძნებელი, დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი. იდეა, რომ ჩამოგვეყალიბებინა ცეკვის აკადემია ესეთი კონცეფციით, როგორც დღეს არის, იყო პირველი პრეცედენტი საქართველოში. დღეს 2020 წელს, ამ წელს არის ცეკვის აკადემიის 15 წლის იუბილე. 2005 წელს ჩვენ ჩამოვაყალიბეთ პირველი პროფესიონალური საცეკვაო სასწავლებელი სახელწოდებით ცეკვის აკადემია. ცეკვის აკადემიის ჩამოყალიბების იდეა გვეკუთვნის მე და ქალბატონ მაია კიკნაძეს. მასთან ერთად შევძელით, რომ ჩამოგვეყალიბებინა ეს დიდი სასწავლებელი. ცეკვის აკადემიაში ისწავლება როგორც ქართული ხალხური ცეკვა, ასევე მსოფლიო ხალხთა ცეკვები და კლასიკური ცეკვა. და ცეკვის აკადემია არის პირველი საცეკვაო კომპანია, რომელმაც ერთმანეთთან შერწყა ეს საცეკვაო ხელოვნების დარგები. და ჩვენ ვართ ბედნიერები იმითი, რომ აკადემიაში სწავლობს უამრავი ბავშვი და ეზიარება როგორც ქართულ ცეკვას, ასევე მსოფლიო ხალხთა ცეკვებს და ასევე კლასიკურ ცეკვას. ცეკვის აკადემიის წარჩინებული მოსწავლეები კი გადადიან ცეკვის აკადემიის საკონცერტო ჯგუფებში და საკონცერტო ჯგუფი კომპლექტდება ცეკვის აკადემიის წარჩინებული მოსწავლეებით, რომელიც მოგზაურობს მთელი მსოფლიოს გარშემო და უკვე როგორც პროფესიონალი მსახიობები ესე ყალიბდებიან. ჩვენ ძალიან გვიძნელდება, რომ თუ არ აქვს ჩვენი ცეკვის აკადემია დამთავრებული, მივიღოთ სამეფო ნაციონალურ ბალეტში, ამიტომ ძალიან პერსპექტიული არის ბავშვმა, თუ უნდა რომ პროფესიონალურ სცენაზე გააგრძელოს მოღვაწეობა, უნდა ისწავლოს ჩვენს აკადემიაში. შესაბამისად, აქ ყალიბდება ის კონცეფცია, რა კონცეფციაც გააჩნიათ ფოცხიშვილების ოჯახს, ჩვენ ოჯახს და ცეკვის აკადემიას. ცეკვის აკადემია დღეს უკვე 15 წლისაა და ამ 15 წლის მანძილზე ძალიან დიდი შემოქმედებითი გზა განვლობს. მე მინდა მოუწოდო ყველა საქართველოში მცხოვრებ ბავშვს, რომ მოვიდეს ცეკვის აკადემიაში, ისწავლოს ფოცხიშვილების ცეკვის აკადემიაში და ეზიაროს ქართულ ხელოვნებას.